გამარჯობა, მე დანაებო. საინტერესო თანაბიდამიგრო და სახელოსნოში და გაგიზიარებთ. Ну, თავი გმირი ალბათ შიროგორო ვიქნება და მაგაზ ბოლოსთვის მოვიტოვებს. Პირველი მოდი უბრალოდ გასალესით დავისყოთ ვერონ იმპულსის სინაფსი. ნამუშევარი არის, აი, დაბლაგებულია. ხედავთ როგორი ირეკლავს. ჯოზეფ ეროსთანებს უკვე იცნობთ ფერს გეცოდინებად, ძალიან კარგი მაღალი ხარისხის თანებს აკეთებს ბესტეკი. ბესტეკი მკონე. კი, ან ბესტეკი ან რიტი აღარ მახსოვს. მოკლედ უკეთებს ჯოზეფ ეროსთანებს. ნამუშევარი არის, წვეტი წამოსულია. ხო, ლუფტი აქვს დიდი. დასაჭერი იქნება. დასაჭერი იქნება, ეს და წებოზე წავიყვან. ქარხნულად შეიძლება ხდება, რომ ესეთი მაღალი დონის თანები წებოებზე არ არის ხოლმე აყვანილი და პატარა მუშაობაში ეს ეშვება რა და საჭიროებს ხოლმე დამატებით, მერე ვისაც სურს თქვა მოხმარებაში, რომ წებოზე აიყვანოთ და რომ გამაგრდეს. კეთილი. იმპულსი გაიგლესება სტანდარტულად მთავარი მჭრელი მხარე. დაბალ გრადუსზე, ზემოთ ეს წინა მხარე უკვე მაღალ გრადუსზე იქნება შედარებით. ქარხნულესვა. Ну, нормалური არის. კეთილი. მეორე იყოს, მოდი ჰერეტიკი თქვათ. ჰერეტიკი ჯინი, ძალიან კარგი მოდელი, ძალიან საინტერესო მოდელი. სლიპ ჯოინტების მოყოლებისათვის ერთ-ერთი ალბათ ლამაზი და საინტერესო დანა. თუმცა შემოჩნდა ესეთი რაღაცა. დაკეტვისას აი, რჩება პატარა-პატარა დაშორება. აი backspace არის და ვარქვა ამ დეტალს რა ქვია. Да, შესაბამისად დაკეტილ მდგომარეობაში აი ზემოთ ვერტიკალური ლუფტი გვაქვს, ხედავთ? აი. აი. რაც რა თქმა უნდა, კარგი არ არის, ეს უნდა იყოს დაკეტილ მდგომარეობაში, გახსნ მდგომარეობაში მიბჯენილი, რომ რაღაც დაწოლისას დანა არ აიწიოს ზემოთ. რა თქმა უნდა, ფუნქციით ფუნქციონირებს, თუმცა ნუ ხარვეზი და მინუსი არის. მიწერე მაიქს ჰერეტიკების მენეჯერს, მე მგონი მენეჯერი არის, გაყიდვების თუ რაღაცა მიმართულებით. მოკლედ და ახალ დეტალს მიგზავნიან. ჯერ გამომიგზავნეს ვიდეო, რომ ეს როგორ უნდა გამესწორებინა სიმართლე გითხრათ. სადია მის გასწორება, მაგრამ თვითონ რა ვიდეოც გამომიგზავნეს, აი ამ დეტალს ამაგრებენ სპეციალურ მოწყობილობაში და აი თვითონ ამ დეტალს ან ზემოთაწვიან, ან ქვემოთ, რომ აი ეს მიმართულება დაურეგულირონ და გაუსწორონ, მაგრამ ჩემ შემთხვევაში აი ეს გამოიპარათ. აი ერთ ადგილზე არის მოღუნული, ანუ განამთლიანობაში არის მოღუნული. უბრალოდ გადატეხილი ვით არის, თვითონ დეტალის ხარვეზი არის. რისი გასწორებაც უცადე და არ გამომივიდა, თან აქ სქელი არის, გასქელებული არის რა და აი ეს ზუსტად აი ამ ადგილზე ნუ გადაღუნო არ გამომივიდა. შესაბამისად მიგზავნენ ახალ დეტალს. მაგასაც გამოვასწორებ მერე და რო ჩამომივა დეტალი შემოგთავაზებთ. იგი დაგემჩნდობები უბრალოდ ნაყონდეს აი ბოდიის გიხდით მოხმარებელი იყო. მოკლედ, რო ჩამოვა ეს დეტალი, მე უკვე ამდანაზე ცალკე შემოგთავაზებ ვიდეოს. Ну, магазин дана არის, ახალი დანა არის, საერთოდ და ალბათ მე ფასდაკლებით გავუშვებთ მაღაზიაში. ეხლა 1000 ლარზე მეტის მე ღირს ახალი დეტალი რომ ჩამოვა, მე უკვე დავაგრებ ჩემი აზრით ფასს. თუმცა ახლა მდგომარეობაში რასაც უყურებ ამერიკაში, მაგას ეძახიან სერვისებს რა, გაუგზავნე ახალ დანას და თუ რამე ესეთ ხარვეზე აქვს, ან დეტალს შეუცვლიან, ან რაღაცას და მე გიგზავნიან ხოლმე უკვე რა. ჩემ შემთხვევაში გაგზავნა რომ პრობლემატური არის, ცალკე მიგზავნენ ახლა ამ დეტალს. კეთილი, ჰერეტიკი ჯინი, გადავდოთ. აი ეს დანაზე მინდა გამახვიოთ ყურადღება. სლიპ ჯოინტების მოყვარულებისთვის რა გითხრათ, მეც ამ ბოლო დროს ძალიან გამიტაცა სლიპ ჯოინტები ამ ჩამკედის გარეშე დანება. ეს არის მაქსეისის მაქსეისმა და PMP-მ გააკეთეს მოდელი, არის ჰარმონი ფოლადი M390 ტიტანი არის პარი და ძალიან ძალიან ხმები, ძალიან კარგი მექანიკა, ძალიან კარგი, ძალიან კარგად მუშაობს. ხელში ძალიან კომფორტული დანა. მე იმედი მაქვს ადრე თუ გვიან მივახცევთ, იმედი კი არა, მჯერა რომ ადრე თუ გვიან მივახცევთ, რომ ჩამკეტის გარეშე დანები, რომელიც მთელს ოფლიოში მიღებულია, რომ ნება დართული არის და პრობლემას არ წარმოადგენს და უბრალოდ ყოველდღიურ ცხოვრებაში ეხმარება ადამიანებს და საშიშროებას არავის არ წარმოადგენს, ჩვენს ქვეყანაშიც მივა ვისაც მიცაჭიროა იქამდე და გაიგებენ და გაიაზრებენ მაგას, რომ არ შეიძლება ესეთი არასწორი კანონის მიღება და მერე ამდენი ხანი ხალხი რომ გეუნება რომ არ არის სწორი, მაგაზე მოყრუება თავის. Ну, მე მჯერა მაგას რომ მივახცევთ ადრე თუ გვიან, რომ
სულ მცირე სულ მცირე აი ჩამკედის გარეშე დანები ნებადართული იქნება რომ თამამად ადამიანმა ჯიბეზე გაიკეთოს და ყოველდღიური რაღაცა საჭიროებები დაიკმაყოფილოს იქ რაღაცა გასაჭრელი იქნება გასახსნელი იქნება მოკლედ სლიპ ჯოინტები ვისაც მოგწონთ ძალიან ძალიან კარგი მოდელი მექანიკა, ერგონომიულობა, მასალები, ხარისხი, დამუშავების დეტალები, ყველაფერი აქვს ძალიან კარგი. ერთადერთი ალბათ კლიპსა, ვისაც ბევრს ძალიან უყვარს ეს კლიპსა, აი ეს ცოტა ჩემთვის გამაღიზიანებელი არის, თუმცა კლიპსის გარეშეც ძალიან ისე მოიხსნება კლიპსა, რომ სხვანაირი გახდება დანა ხელში. ორივე მხარეს არაფერი არ დარჩება, ზედმეტად სარიელი არამე და კლიპსის გარეშეც დარწმუნებული ვარ ძალიან კარგი იქნება ეს დანა. მოკლედ, PNP Harmony ვისაც გიყვართ ჩამკედის გარეშე დანები, ამ მოდელსაც მიაქციეთ ყურადღება. ხო, ისე გამოვიდა, რომ ჩამკედის გარეშე slip joint-ები ჭარბობს დღევანდელ ვიდეოში. მოკლედ, tactile მიხეილის გვერდს ვინც ხარ გამომწერები, დანატომია YouTube-ზე, tactile-ის ბრენდს გაიცნობდით უკვე. თუ არ გამოგიწერიათ, გამოიწერეთ მისი გვერდი, დანატომია ქვია, YouTube-ის არხი აქვს. მოკლედ, tactile ძალიან მაღალი დონის კომპანია, ამერიკული კომპანია, ამერიკაში აწარმოებენ, თითქმის ყველაფერს თვითონ აკეთებენ თავიანთ ქარხანაში, დამატებით ცალკე ნაწილებს არ უკვეთავენ, თავიანთ თვითონ აკეთებენ, მოკლედ ბოლომდე ყველაფერს. აი ესეთი თხელი. აი, არ ვიცი. ჩამკეტის კარიში კლასიკური ჯაყვას რო ეძახით ხოლმე, უმსუბუქესი. ძალიან პრაქტიკული, ხარისხი უმაღლესი, თვითონ ლაინერებიც კი ჩაძირულია, ხედავთ აკე შიგნით არის მოთავსებული, ტიტანი დამუშავებულია მთლიანად, აი ეს ირგვლივ და ხელში ზედმეტად რაღაცა არასასიამოვნოდ არაფერი არ გხვდებათ. ძალიან მაგარი დანა გააკეთეს, შეიძლება ითქვას რომ აი ხო არის ძალიან მაგარი დანები, ახლა ეს მაგარი დანა არის, ესეც მაგარი დანა არის, აი ჩემს გემოვნებაში ახლა ბევრი შეიძლება არ დამეთანხმოთ, ეს არის რაღაცა დიდებული დანა. ისეთი არის რომ ალბათ ყოველას უნდა კონდეს უპრაქტიკულესი, უმსუბუქესი, ძალიან კარგი და კომფორტული დანა. თავისი ხიბლი აქვს მაგას, რომ აი ესეთი თხელი რო არის, ჩამკეტი არ აქვს, აი ესეთი მსუბუქი რო არის, ესეთი პრაქტიკული რო არის. ხო, და ფოლადიც მაგნაკათი. პირის გამოყვანა იდეალურად, ადეკვატურად, ყველაფერი მოკლედ მოწოდების სიმაღლეზე. ხო, ეს უბრალოდ გასალესი არის რა. ახალი არის, მოხმარებელმა იყიდა და გალესვა სურსა და ანუ გადაულესოთ, ეკუთვნის ამ ფოლადს და ამ დანას უკეთესი ლესვა ეს ეკუთვნის. მიუხედავად იმისა, რომ ცუდი გალესილი არ არის. კეთილი, ეს დანები გადავაწყეთ და გადავიდეთ მთავარ დანაზე. შიროგუროვი 111. მქონდა მე ესეთი მოდელი, ჩემი M390 ფოლადზე იყო. კრონიდურ 30 ევრო. რა გითხრათ, ალბათ ზუსტად არ ვიცი ამ დანის ისტორია, ამ მოდელის უბრალოდ ამ ვერსიის, მე მგონი მეორე თაობა არის. პირველ თაობასაც ესეც ამოღებული არ ქონა, ეს პირდაპირ იყო ჩვეულებრივ სწორი იყო, მე დაუმატეს ეს აი ეს ღარი და ბოლოს ახლა ბოლო თაობა საერთოდ ის აქვს, გამჭოლი აქვს, ეს თლიანად არის ეს ღარი ამოღებული. საურაოდ ალბათ ერთი 10 წლის წინ იქნება გაკეთებული, თუ მეტი არა, ალბათ პლუს მინუს რა და აი ესეთი ასაკის დანაზეც რომ ესეთი კარგი არის და დღესაც აი მაღაზიაში ახლა უამრავი მოდელი არის თანამედროვე ძალიან მაგრები და აი ეს დანა რომ დავდო დარწმუნებული ვარ რომ გამორჩეული იქნება იქით და ყველა შეამჩნევს ამ დანას. ცალკე ნიჭი უნდა იმას რომ აი ესეთ უბრალო მასალას ჯიაც რომ გამოიყენებ და აი ესეც ლამაზ რო გახდი და ხელშიც ისე არის დამუშავებული და ისეთი კარგია რომ გონია რომ რაღაცა ძალიან ძვირფასი მასალა გიჭირავს. ზოგი არის რომ ტიტანის არის და ისეთ ძვირფას ემოციას არ იწვევს და ისეთ სიამოვნებას როგორც აი მის დამუშავება ამ ჯიათის. 111 მოდელი მოკლედ. ხმა ამ 111-ებს რო აქვთ ეგეთი ხმა სიმართლე გითხრათ არც ერთ დანაზე არ შემხვედრია. მექანიკა კიდევ რა თქმა უნდა აი საუკეთესო. დანა თვითონ დიდი ზომის არის. თვითონ შიროგუროვსაც რო უსმენდი სერგეის, ნუ თვითონაც აღარ მოიხმარდა ამ დანას ბოლოს თქვა, რომ დიდი ზომის არისო ძალიან, თუმცა რაღაცა მე მგონია, რომ რაღაცა ის აიკონიკ ნაიფ არის ეგეთი შიროგუროვებში, აი ეს 111 რაღაცა სავიზიტო ბარათივით არის რა და მე არ შემხვედრია ჯეჯირობით ადამიანი, ვინც გულგრილი იქნებოდა აი ამ დანის მიმართ, რომ რაღაცა და დებით და ისეთ შთამბეჭდავ ემოციებს არ იწოდეს.
Pocket Sword, ეს ეძახი ზოგზოგი ერთი ამას იმხელა არის. თუმცა ძალიან ეფექტური და ძალიან საინტერესო დანა არის. კეთილი, ხო, ნუ ეს გასალესი არის. ძალიან დაბლაგვებულია, შედავთ რა მდგომარეობაში არის. სუნთლიანი პირზე არის დაზიანებები და ხარვეზები. თვითონ ქარხნულზეც აი წინა მხარეს შედარებით დიდია ლესვის სიდიდე, აქეთ ხედავთ როგორი თანაბარი და სწორი არის. თუმცა ნუ როგორც არის, მაგას ვერ გავექცევი, წინ მაინც დიდი დარჩება, აქეთ პატარა, მაგრამ გალესვით სტანდარტულად კარგად გაილესება. კეთილი. კაი, გავლისავ და ამით დაგიბრუნდებით და მე დავამთავროთ. გადაილესაში როგორი? გაილესა 46 გრადუსზე მოუწია. დაწევით არ დამეწევია გრადუსი. ახლა ესეთ დანების შემთხვევაში ხელმძღვანელობ ძირითადად ვიზუალით და ქარხნად, როგორც აქვს გალესილი, ისე ისე გადავლესე. რო დამეწიო, თქვა, კი უფრო ბასრი გამომევიდო და თუმცა ვიზუალში უკვე ეს ნალესი ცოტა უფრო გამოიკვეთებოდა. ჩემი აზრით აქ კიდევ აიტანდა ცოტა დიდ ნალესს, მაგრამ წვეთთან ცოტათი დიდია ისედაც და მე ვფიქრობ, რომ აღარ ივარგებდა მეტი გადიდება. სიბასრე რაც არ უნდა იყოს, მაგ გრადუსზე მაინც ძალიან კარგია იყო. ჭრის ძალიან კარგად. კეთილი. და დამოვიწყდა ამ დანაზე მთავარი, რატომ მოხდა ეს დანა ვიდეოში. ქარხნული მოკლედ ახლები ხშირად არის ხოლმე პრობლემები, როგორც ამ ჰერეტიკსა აქვს ეს პრობლემა. ახალი ჩამოვიდა, აი ესეთი ხარვეზი აქვს. არ ვიცი დაუვარდა იქ ქარხანაში შეფუთვისას ვინმეს და აღარ თქვა ხმამაღლა, რომ არ დაეჯარიმებინათ რაღაცა. მოკლედ არ მიაქციეს ყურადღება, ახალი დანა არის. აი ეს ადგილი აქვს, აი ესეთი პატარა ხარვეზი აქვს რა და ისე აღმოჩნდა, რომ მეგობარმა დაიწყო ტიტანზე ექსპერიმენტები, გამოწერა ანოდირების კარგი აპარატი. Ну, сам მოვლდაც გიგმოს რაღაცას, მაგრამ ამ ეტაპზე მოკლედ ესე ექსპერიმენტებს ვატარებთ, რა შედეგს მიიღებს, როგორს მიიღებს და გადავწყვიტე აი ეს ახალი დანა მივაბარო და ანოდირებას გავუკეთებს. Там нахოთ როგორი გამოვა ეს ახალი დანაც. შესაბამისად, მოდი აი ამ დანაზე და ამ დანაზე მე ერთიანად შემოგთავაზებ ვიდეოს, ეს ნაწილიც რო ჩამოვა, რა გამოვა და რა სავაწყობთ და ამასაც ამ შემთხვევაში რა გამოვა, მაგასაც გააგებინებთ აი სანოდირებით. კეთილი, მადლობა.